ახლა ბენდუხიძის კამპუსში ეს არის რიგით მეხუთე დასაქმების ფორუმი. კომპანიების ზრდა გამოწვეულია იმით, რომ სტუდენტების, ჩვენ სტუდენტების 95% უკვე დასაქმებულია. და კომპანიების ინტერესი შესაბამისად იზრდება დანარჩენი სტუდენტების მიმართ. ტრადიციულად გამოვავლინეთ საუკეთესო დამსაქმებელი კომპანიები. უკვე რამდენიმე წელია ტრადიციულად ვიღებთ მონაწილეობას თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების დასაქმების ფორუმში. თავისუფალი უნივერსიტეტისგან ყოველთვის მოგვდის კვალიფიციური კადრები, რაც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა და ასევე ორმაგად სასიამოვნოა, როცა ხვდებით საუკეთესო დამსაქმებლები. საქართველოს ბანკი უკვე დიდი ხანია, რაც მონაწილეობას იღებს თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების მიერ მოწყობილ დასაქმების ფორუმებში. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ წელსაც გავხდით ერთ-ერთი საუკეთესო დამსაქმებელი. ჩვენ ყოველთვის სიამოვნებით განვიხილავთ თქვენ სტუდენტებს ჩვენთან არსებულ მიმდინარე ვაკანსიებზე და მომავალშიც, რა თქმა უნდა, იგივეს გავაგრძელებთ. მონაწილეობას ვიღებ დასაქმების ფორუმში. კარგია, რომ უნივერსიტეტი გვიწყობს ხელს და დამსაქმებლები მოდიან უნივერსიტეტში და უშუალოდ აქ ხდება ამ ყოლაფის ორგანიზება. ძალიან ესეთი დიდი პლუსი არის, რომ შენთან მოდიან უნივერსიტეტში, იმის ინტერესით იცი, რომ აინტერესებთ და როცა მიდიხარ სულ ინფორმაციას გაძლევ, რასაც ვერ ნახულობ ხოლმე უმეტესწილად. ჩემთვის ეს კარიერული წინსვლის კარგია, იმიტომ რომ რამდენიმე კომპანიაში უკვე შევიტანე CV და ველოდები გამოხმაურებას.